მიულოცავ ჩემს ქვეყანას, ჩემს სამშობლოს, ჩემს საქართველოს. დამდე გახალწოს, ღმერთმა სიკეთე, გამარჯვება, ბედნიერება, სიხალისე, სიყვარული, ჯანმრთელობა, გამარჯვება მისცეს და ბევრი, ბევრი, რასაც მე ვერ ვამბობ, მაგრამ ტვინში მაქ. გაიხარე, გაუმარჯოს ჩემს ქალაქს, ჩემს უბანს, ქართველობას, ყველას, ვინც საქართველოში ცხოვრობს და საქართველოსთვის რაღაცა ერთ პატარა რაღაც ღირებულს აკეთებს შემოძვირფასება. ამიტომ მინდა სიყვარული სტუფევდეს ამ ქალაქში და ყველა ცუდი თვისება, რაც კი აქამდე ქონია, ყველა გავაგდოთ და გვიყვარდეს ერთმანეთი. შევიყვაროთ ერთმანეთი, სიყვარული გადაგვარჩენს შემოძვირფასება.